მოგესალმებით, მე ნათია მონგომერი ვარ და გადაცემა ჩემი სამზარეულო. დღეს მოგიმზადებთ საუცხო ვაშლის ბადაკს. ეს არის სასმელი, რომელიც ვაშლის წვენისგან მზადდება. შემოდგომაზე ან ზამთარში, როცა შემცივნული სახლში მოდიხარ და შენი წამალი მხოლოდ სითბო და ანთებული ბუხარია, დამეთანხმებით ამ დროს თბილ სასმელს არაფერი ჯობია. დასაწყისში ქვაბში ჩაასხით ორი ჭიქა ვაშლის წვენი. დაუმატეთ რამე გემოს გამაძლიერებელი, მაგალითად წვრილად დაჭრილი ფორთოხლის კანი. ვაშლს ძალიან უხდება დარიჩინი და დარიჩინის ჯოხი სასიამოვნო არომატს შესძენს. ამას თუ დაამატებთ 4 წელს მიხაკს, გემო დასრულდება და დაბრძენდება. ეს ყველაფერი კარგად აურიეთ და წამოადუღეთ 10-15 წუთი. დუღილის დროს გემო კონცენტრული გახდება და სიტკბოც მოემატება, ამიტომ წყალი თქვენი გემოვნებით დაამატეთ. დარიჩინის, მიხაკის, ფორთოხლის არომატები ერთმანეთს გაუჭდება და ვაშლის ბადაკი სიკეთისგან გაგიჟდება და მისი გასინჯვისას დიდი სიამოვნება გელით წინ. თანაც მისი მომზადებისას თქვენ სახლში საოცარი დამათრობელი სურნელი იტრიალებს, რომელიც გარემოს გაათბობს და იდილიურს გახდის. მინდა გაგანდოთ, რომ დარიჩინის და მიხაკის დუღილი სახლში ბუნებრივი არომატიზატორია და ქიმიური სურნელოვანი ნივთიერებები არ დაგჭირდებათ. თბილი ვაშლის ბადაგი ლამაზ ჭიქებში ჩამოასხით. გააწყვეთ დარიჩინის ჯოხებით. სილამაზისთვის ჩააგდეთ 1 ცალი ანისის ვარსკვლავი. ფორთოხლის ქერქიც ლამაზად წარმოაჩენს. ეს სასმელი აუცილებლად შეგიქმნით კომფორტულ გარემოს, რომელიც ეამება თქვენ სულს, თქვენ სხეულს და რა თქმა უნდა, თქვენ სტუმრებს. სხვა ახალი და გემრიელი რეცეპტებისთვის უყურეთ გადაცემას ჩემი სამზარეულო.